Infecțiile se aud după directorul da, te-am trebuit să intri în hemzonul, ce-am dat suisferus cardac, i-a devertit Sairtwalkt, orime colecționerie. Tengi certfate, da, ahlabit, atasora sunt metit buopșe grobul, nu am rețelit, da, megobrebis, ahlablabis, da, paciente, bisne, ciucarie. Ua, ca și pazeki, sveli avegis, ciarle, bisne, ciucarie, didi mohalulie. Anegrișul este uge, ce mi-a hot, robul gamu, preba, mati colecție. Și gata să mulți ca vina din robit. Ramodele mi-a zis că da, socialii bu, vicer din vicer bi, social bus, mere ușor din holme, treși. Ogur ceas, stați nostalgie și mom ceam, puie bi spimart. Da, amitom, rodesat să șoale bam conda uscoet și mogzau robis, da, momentul ore bodai, cromeli mi exemplari, vicer din da, ramodele mi-a uitat, da, mere, ramodele mi-a uitat, da, uitat, Ragat Sleirat, Tavisit, Ajec, Hoicit, ce mi megobrebi, naculubebi, pacientebi, romlebi, Hedavden, Rom, Max, Acit, Hutmeti, Oci, exemplari, Busi, Chatvales, Rom, colecționeri, Warde, Mokondat, da, Mokondat, Sačukrat, da, imatem, da, imatem, da, su. Akaris, Čkupi, Buebis, Romelic, dam za debulia, Venețiuri, Minisgan, este tradițiuli forma. Puebistuies, mat ძალიან ხშირად გამოხატავენ ან მაგისტრის დასაწყებში გამოწყობილს, ან ციგნებზე მჯდარს, რამე თუ ის ბრძენია და სალულია. Საინტერესო თქვა ეგზემპლარია, ეს გახლავთ პოლარული ბული, რომელიც აბსოლუტურად თეთრია და თურმე ის ბინადრობს კანადაში და ეს კულტურაც კანადიდან ჩამომიტანეს. Ეს არის მარმარილოს განკაკეთებული bu, pironeba, vinsmez bu, maciuca, marți bu nebda, rom es bu, tavizoroze, idga stalinis cabineci, da, gada rebulia, ertert pilvși, romelis, gada rebulia, meolem soplio, om tad dacă și remita, e epizode bia, stalinis cabineci, gada rebulia, ich es bu, chans. Colecția și tu când n-a hautara marto, sculptureps, da, suvenireps, aramet aris nahatebits, matkan zogirti și sulebulia zalian sobili mhaturis mier. Zalian s-a interesat de tia, i-a rog, da, hui, tata sora si exemplari în cauza colecția și am busi, da, ar certi ar me ordeba. Bavșobidan, oltis mitacebda, tveli sagnebi, tveli nivtebi, tavisi istoriebi, tot am avut în fel pe acest nivti, poti de hani tot cum sunt tot ciolul, tot adamiani, cum să am avut în metau, bag, ta ca schobul, tau bebi, cam ulili, cam martla romeul, sa salian ucors, tveli nivtebi, cum să și am azi cam atiar, s-o zi, s-a arăcut. Ძალიან მოგწონს ძველი ავეჯი, განსაკუთრებით ძველი ჭურჭელი, ჭაღები, ყველა ისაგანი, რომელსაც ვთქვათ შეიძლება გარკვეული ესთეტიკური სიამოვნება მოგანიჭოს. Ამ სახლში ცოტა ორი კვირა რაღაც გადმოვედით, მეც და მეუღლე ვცდილობდით, რომ ის ძველი ნივთებით რაღაც გარკვეული განწყობა შეგვექნა. Როგორც კი ეს ბუხარი დავაყენეთ, ცოტას მივხვდით, რომ მთავარი მოქმედი პირი ეს იყო. Შევიძინეთ წლების განმავლობაში ბელგიაში, ანტვერპენში, დაშლ მდგომარეობაში, მთელი თავგადასავალი იყო მისი ჩამოტარა და შემდეგ გაწყობა, იმიტომ რომ თავსატეხებით იყო ლურსნების გარეშეა და ყველა ფიგურა რაღაც ადგილზე უნდა დაგვეჯინა. ანთების გარეშეც რაღაც გარკვეული სითბო და ენერგია მოდის ამ მხრიდან. Ჩემი გადაცებაც და მეუღლის გადაცებაც ძველი ჭურჭელი, შესაბამისად მთელი ცხოვრების განმავლობაში სადაც ვეძებთ ხოლმე და ვცდილობთ, რომ შევიძინოთ, ერწმუნეთ, რომ ჩვეულებრივი სადილი ყავა იქნება თუ ჩაი, ამ ჭურჭელში გაცილებით უფრო გემრიელია. Ალბათ ამ ნივთებს ძალიან ბევრი ისტორია და ბევრი თავგადასავალი ახსოვთ, ბევრჯერ გადარჩეილა კიდევც. Ასევე განსაკუთრებულია
ეს სერვისი გარტნერის, რომელიც ხელით არის მოხატული, ჯერ მარტო იმის წარმოდგენა, რომ ხელით არის შექმნილი და მე რამდენი შრომაა დახარჯული, ძალიან სასიამოვნოა თვითონ ფაქტი. Titkos, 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 სახში წაგეგანწყობას ქმნის ჭაღები, ვეცადეთ რომ ჭაღებიც ძველი ყოფილიყო, მათ რაღაც სხვანაირი განათება აქვთ და სხვანაირი აურა აქვთ. სტალინის ეპოქის არის, გამოიყენებოდა ბანქოს სათამაშო მაგიდების გასანათებლად, იმიტომ რომ ეს მწვანე ფუჯერი ჩამოდის ქვევით. ნახატები ძალიან ძველი არ არის, ვიცით ჩემი და მამას ნახატები რამოდენიმე ძველი ნახატიც გვაქვს. ყოველ შემთხვევაში სახში კედლის ფერზე მაინდა მაინც არ გვიზრუნია, იმიტომ რომ თითქმის ყველა კედელი ნახატებით არის დაფარული. ვერც კი წარმოგვიდგენია ისეთ სახში ცხოვრება, სადაც ძველი საგნები არ იქნება. თითოეულს თავისი ისტორია აქვს, თავისი ხასიათი აქვს. განწყობას ქმნის რაღაც, შეიძლება ვერც ზუსტად ვერც აღვხსნათ, რა ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდ გავლენას ახდენს სახლზე.